პირველად ფართო საზოგადოებისთვის ნიკო ფიროსმანის ნადირობა ინდოეთში სრული სახით ეროვნულ მუზეუმში გამოიფინა. სარესტავრაციო მოსამზადებელი სამუშაოების პირველი ეტაპი 2004 წელს დაიწყო, ხოლო 2014 წელს ნამუშევრის რესტავრაცია განხორციელდა. ნადირობა ინდოეთში აღდგენა საქართველოს ეროვნული მუზეუმის რესტავრატორების მანანა მანაგადისა და ევლინა კარსელის მიერ შესრულდა. საგამოფენო სივრცეში ნამუშევრის ხილვას დამთვალიერებელი 31 იანვრამდე შეძლებს. Cartul culturii, cartul celorlalți, ce n-ar fi vrut să zălească la oameni treia, ațleani procese, surate, sargenes, da, surda, da, ce degi. Sahezea, ramenetat, mă vicitui, ne sau cum i s-am uzdat, i-am slepșii, o steloba, am procese, dați tebi, surate, da, pe un gomare obașe, i-a heboda. Da, გამარეობა ძალიან რთული იყო. 2004 წელს გამომეცა სარესტავრაციო სურათი. Ძალიან დაზიანებული იყო. აი თითქმის ასე ჩვარივით იყო სურათი. Აი თუ ფერწერა იყოს, ვერ ვფიქრებდით, იმდენად მოშვებული იყო სურათი. Дубляжи გაკეთდა, ფერით აღდგენა გაკეთდა და სიცოცხლე დაუბრუნეთ სურათს.